დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ორი სტუმარი გვეყოლება. პირველ ნაწილში ჩვენ მასპინძლობთ ბატონ ვიქტორ ყიფიანს, ის გახლავთ ანალიტიკური ორგანიზაციის GeoCase-ის თავმჯდომარე. დილა მშვიდობის ბატონო ვიქტორ. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო იყო თქვენი აუცილებლად ვილაპარაკებთ ამაზე თქვენი მოკლე წერილი და არქვით ტექსტი, რომელიც გამოქვეყნდა სამიტამდე და სწორედ სამიც ხება მის მიმართ თქვენს მოლოდინებს და რაღაცნაირი ლაიტმოტივი ამ წერილისა იყო მე ასე მომეჩვენა საყვედური ალიანსის მიმართ თითქოს გარკვეული რაღაც უკმაყოფილება ამაზე აუცილებლად ვილაპარაკებთ მანამდე მინდა თქვენის ნებართვით და ჩვენს აუდიტორიას შევთავაზო ნატოს გენერალური მდივნის Jens Stoltenbergis 11 ივნისის პრესკონფერენციიდან ორი ოდენ ნაწყვეტი ერთი რომელიც შეეხება სამიტის ამ 2021 წლის სამიტის პრიორიტეტებს პირველ ნაწილს შევთავაზებ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და შემდეგ იმ ნაწილს სადაც საქართველოსა და უკრაინაზე ელაპარაკეთ თუ შეიძლება გთხოვთ პირველი მონაკვეთი რომ ჩავრთოთ We are in an age of global competition. ჩვენ მიმყოფებით გლობალური კონკურენციის ეპოქაში. ამ დროს ჩვენ უნდა ვუპასუხოთ ბევრ საფრთხესა და გამოწვევას. Russia and China pushing back against the დაპირისპირებას წესებზე დამყარებულ საერთაშორისო წესრიგთან. The continuing threat of terrorism. განგრძობა ტერორიზმის საფრთხეს. წინ წასულ კიბერთავდასხმას, გამანადგურებელ ტექნოლოგიებსა და კლიმატის ცვლილებას. No country and no continent can deal with all these challenges alone. But Europe ევროპა და ჩრდილოეთ ამერიკა მარტონი არ არიან. We stand together in NATO. ჩვენ ერთად ვართ ნატოში. And it's good to know that according to our რომ ჩვენი ახალი გამოკვლევის თანახმად ნატოს მოქალაქეების 80%-ზე მეტი ტრანსატლანტიკურ ურთიერთობებს ჩვენი უსაფრთხოებისა და თავდაცვისთვის მნიშვნელოვანია. At our summit, we'll open a new chapter. By bringing the NATO 2030 initiative, an ambitious agenda for security and defense. განაცხადა ნატოს გენერალურმა მდივანმა. ამ პრესკონფერენციაზე კითხვების ნაწილში უკრაინელმა ჟურნალისტმა დაუსვამას შეკითხვა. იმის შესახებ თუ რა შეიძლება მეტი თქვას მომავალი სამიტისგან პარტნიორი ქვეყნებისთვის, კერძოდ ასპირანტი ქვეყნების უკრაინისა და საქართველოსთვისო. ეს გახლავთ ინტერფაქს უკრაინის ჟურნალისტის შეკითხვა და გთავაზობთ ნატოს გენერალური მდივნის პასუხს. Ukraine and Georgia are two highly valued partners. We Ukraine provide both political support and practical support to the Ukraine and Georgia. I think it is important that we continue to strengthen the partnership with these two highly valued partners. This is important, not least because these partners have been subject to Russian aggressive actions. Georgia in 2008 and still they occupy part of Georgian territory and we see the same in Ukraine and the continued destabilization of eastern Ukraine. I spoke yesterday with President Zelensky and that was a very good conversation. I reiterated NATO's strong support to Georgia's territorial integrity and also that I expect NATO leaders to reaffirm their decision and NATO policy NATO's of open the war, which has been a major success helping to spread democracy and freedom across Europe. And the summit will demonstrate NATO's enduring support to Georgia and the reformation of the Ukrainian government.
მონაკვეთს, სადაც საქართველო უკრაინაზე იყო ლაპარაკი, ეხმიანება დიდად თქვენი წერილი, თქვენი დამოკიდებულება. როგორ თქვით, მოთმინების წრთობა თუ რაღაცა ასეთი ჰქონდათ? ჩვევად იქცაო. Ეს გამეორება, რომ ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება ძალაშია ნატოს კარი ღიარჩება. Diach, Kapitonino, თქვენ შესავალში ბძანეთ, რომ წერილი შეიცავს საყვედურს, მე განმარტავდი. Diach, თუ შეიძლება. ყოველთვის უკვე განცდა არის ეს ბოლო წლების განმავლობაში, რომ თითქოს და რაღაც მომწიფდა, აირში ტრიალებს, იმ მომწიფებული სურნელი ქცემს, მაგრამ აი ვერა და ვერ გადაიდგა ის ნაბიჯი, რომელსაც უკვე დრო და გარემოებები მოითხოვს. Ამიტომ ჩემი გადმოსახედია და ნესერილი იყო მცდელობა კიდევ ერთხელ საკითხის ადეკვატური შეფასებისა. თუმცა კარგად ვაცნობიერებ იმასაც, რომ ერთი არის სურვილი ადეკვატური შეფასებისა ჩვენი მხრიდან და მეორე არის ის რეალობა, რომელშიც ზოგადად საერთაშორისო პოლიტიკა იმყოფება და კონკრეტულად ნატო მთელი იმ თავის ესე ვთქვათ დღეის მდგომარეობით არც თუ გამართული სამზარეულოთი, რომელშიც რამდენიმე ძირეული სტრუქტურული პრობლემა არის. აქედან გამომდინარე მესმის ეს მოცემულობაც, ეს ფაქტობრივი ვითარებაც, მაგრამ აბსოლუტურად ადეკვატური არის ის მოლოდინები, რაც ჩვენ გაგვაჩნია და დასმის სახით ამ შესავლის პასუხად მინდა ვთქვა, რომ ალბათ მეც გარკვეულწილად ვეცადე, რომ გამეხმოვანებია ის გამომეტანა ის სახნაგები ჩვენი წადილისა, ჩვენი სურვილებისა, რასაც ალბათ შე შემთხვევაში ოფიციალური თბილისი ვერ გაახმოვანებს მიზეზთა გამო. ასე რომ აი ესე შემიძლია ეს ვთქვათ ამ წერილს ასეთი დატვირთვა მიუცე ძალიან მოგრძალებულად, მაგრამ ერთი კონკრეტული ძალიან ესეთი თამდაბალი და კანონმორჩილი ქართველი მოქალაქის მხრიდან. მანა ვიქტორ, ეჭვიც არ მეპარება, რომ თქვენ მოცემულობას კარგად იცნობთ. სწორედ ამიტომ იყო ნიშანდობლივი აი ეს განწყობა და ლაიტმოტივი თქვენი წერილის. და მაინც ხო ხელისუფლება ესე ვერ გაახმოვანებდაო ამ ფორმითო, მაგრამ რამდენად ყოფნით ან გეყოთ თქვენ წინა სამიტიდან ამ სამიტამდე, საკუთარ ხანგრძლივი დრო გავიდა, საქართველოს ხელისუფლების გზავნილები? Процесс ყოველთვის ორი თანამონაწილე ყავს, ქართული და არაქართული. ქართული, არაქართული, არაქართული მონაწილის მხრიდან მე კითხვის ნიშნად მინდა და წამოჭრა, რომ რამდენად საფუძველს საფუძვლის მქონე არის 2008 წლის პოზიციების განმეორება სამიტის დეკლარაციიდან სამიტის დეკლარაციამდე. მითქვამს და მინდა კიდევ ერთხელ თქვენი ეთერით გავიმეორე, რომ 2008 წლის სამყარო იყო აბსოლუტურად განსხვავებული და ჩვენ დღეს სულ სხვა მოცემულობაში და სულ სხვა გარემოებებში ვართ. ამიტომ იმ კონექტურაზე დასესხება და იმით ხელმძღვანელობა ფიქრობ უკვე დროს ძალიან საგრძნობლად აღწენილი არის. ეს ერთი საკითხი. აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ ნატოს მესვეურებს მართებთ დროსთან მიმართებაში მათი გადაწყვეტილებების შესაბამისობაში მოყვანა და ეს რაც უფრო მალე მოხდება, უფრო უკეთესი იქნება, როგორც ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე, ასევე ნატოს ინტერესებიდან გამომდინარე. თუ ჩვენ თანხმდებით, რომ გვაერთიანებს ინტერესთა ერთობა, სასურველი არის ამ ინტერესთა ერთობა მალე პოვოს საკუთარი თავი რეგიონში და ჩვენ ესე ვთქვა დროთა განმავლობაში ერთმანეთს უფრო და უფრო მეტად არ ავცდეთ და არ დავშორდეთ ამ მოლოდინებში. ეს ერთი მომენტი. მეორე, თქვენ ახლა უკრაინის მაგალითი ახსენეთ და ერთი რამ, რაც არ შეიძლება აღინიშნოს, შეიძლება ეს არ არის კომპეტენტური შენიშვნა ჩემი მხრიდან, მაგრამ აბსოლუტურად გულსბელი, გულის ტკივილი არის, რომ აი დაუკვირდეთ, როგორ აქტიურობს დღესდღეობით უკრაინული მხარე და უკრაინული დიპლომატია. მე ვერ დაუწუნებ თბილისის ასეთი, ასე ვთქვათ, აქტიურობის სურვილს, მაგრამ აი ვიმსჯელოთ კონკრეტული ფაქტებითა და კონკრეტული გარემოებებით. დღეს მარტო უკრაინულ მხარეს რამდენიმე წინადადება აქვს ფაქტობრივად წარდგენილი ევროატლანტიკური ერთობაში უკრაინის ინტეგრაციის თვალსაზრისით. ეს არის ესეგრეთ წოდებული მაპის საკითხი. ეს არის ვაშინგტონთან ორმხრივი თავდაცვაში ორმხრივი შეთანხმების გაფორმების შესაძლებლობის განხილვა და ეს არის ნატოს მიღმა უკრაინისათვის განსაკუთრებული სამოკავშირეო სტატუსის მინიჭება. ალბათ კულისებს მიღმა თბილისი აწარმოებს სხვადასხვა ვარიანტებზე, სხვადასხვა ოფციებზე
სხვადასხვა შესაძლებლობებზე ასეთი ეს ვთქვათ ნიადაგის მოსინჯვას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის საჯარო წყაროებიდან ამის შესახებ უცნობია. ნებისმიერ შემთხვევაში ისმის კითხვა გარდა იმ პათეტიკისა, რომელიც ჩვენს მოლოდინებს ახასიათებს, გარდა იმ დამსახურებული მოთხოვნებისა, რეალურად, რეალ პოლიტიკა ეს ტერმინი, რომელიც დამკვიდრდა, არის კი ისლები გნებავთ საჯარო ავანსცენაზე, გნებავთ კულისებს მიღმა, რომლებმაც შეიძლება ეს თქვათ ეს გზა ნატოსკენ მიმავალი, უკეთ რო თქვათ მეტი უსაფრთხოების ქოლგისკენ მიმავალი, ნატო ხო ჩვენი თვითმიზანი არ არის. ნატო არის ჩვენთვის საშუალება, რომ მივიღოთ უფრო მშვიდობიანი და სტაბილური განვითარების სინაპირობა. აი აქეთკენ მიმავალი გზა ჩვენი მხრიდან, თბილისის მხრიდან რამდენად მოკლდება მანძილსა და დროში. ეს არის თქვათ ეს კითხვა, რომელიც ალბათ ჩვენ უნდა დაუსვათ როგორც ოფიციალურ თბილისს, ასევე ჩვენს პარტნიორებს ნატოდან. თუმცა თქვენს მოსაზრებაში, რომელსაც გავეცანი, რაღაცნაირად კიდევ გეტყვით, თუ კი მცდარია ჩემი აღქმა შეგიძლიათ გამისწოროთ. ისე ჩანდა, რომ საქართველოს ზარი გვაქვს, დავასრულებ ამ წინადადებას და მოусმინოთ, რომ საქართველოს ყველაფერი შესრულებული აქვს, რომ იტყვიან, საქართველოს ინფორმაშია, რომელიც დღესვე შეიძლება ალიანსის წევრი გახდეს, და აი ყოყმანი მხოლოდ ალიანსის მხრიდან არის. ვცდები ამაში და ამ კითხვაზე მიპასუხეთ სვენელს მოусმინოთ ჯერ, რომ არ ვალოდინო, დილო მშვიდობის, გისმენთ ეთერში ხართ. დიახ, გავატონე, მიესალმები ბატონო ვიქტორს და გისმენთ ყურადღებით და თითქმის რაღაცა წალები გავიდა, ხო? იქ რა პირველი ის გამართა ნატოს მევესრებოდი ორფალოს საბრძოლო პოლიგონზე და იმედი ჰქონდა მაშინ, რომ რაღაცა იქნებოდა. მაგრამ უკვე 21 წელი გამოხდა, მეტი 22 და როდის შეიძლება იქნას კონკრეტული ის, ანუ გასაგებია, რომ უკვე ხალხს ესა შტაბიჭდილება, რომ მასხარად გვიგდებენ და ასე შემდეგ, უკვე ცინიკური საუბრებიც კი მიდის და ეს რა, აი როდის შეიძლება, რომ დაესვა სტატილი კონკრეტული ვადები ხო თან 10 წელიწადში, 20 წელიწადში, კიდე 20 წელი უნდა ველოდოთ. ერთი სამი და კიდე გეტყვით, ისე რომ განიხილება კიდე ბატონ ვიქტორთან კითხვა, მაგრამ აი საქართველოს და უკრაინის გზა ერთნაირი. რანაირად, იმიტომ რომ მე ხშირად ხირიმში ვისვენებ, როცა რუსეთის მხარეს გადავიდა ხირიმი, იქ არავითარი ანექსია არ მოხდა. და იქაური ხალხი ძალიან ბედნიერია და რუსეთის მხარეს არის ზუსტად და სხვათა შორის ბიტნიკური მოძრაობა ხო გავცოთ კინკესედიროი და ავტობუსზე და თელ ამერიკა სული და იქ არის ანტიბიტნიკური მოძრაობა ოლეგ გაზმანოვი ზის აი ესე ავტობუსში მე ჩემი თვალით ვიდავე გურძუმში იალუშტაში დადიან და საბჭოთა სიმღერებს ღერიან სხვაგან წყობებია ესე არ გამოვა ნატო და ის ავიცი ესეთი აზრია ხალხში და უკვე ახალგაზრდების სამოქმედო და დიდი მადლობა გაზიარებისთვის დიდი მადლობა 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი 2988327 ჩვენს ამ მუდმივ მსმენელს თავის ჩამოყალიბებული ხედვები აქვს საკითხზე და პროცესზე უპასუხეთ და შემდეგ დაუბრუნდები. Ну დავიწყოთ იმით, რომ ახლა ყირიმის მოსახლეობის განწყობას ჩვენ ვერ გავზომავთ ამ ეთერში და თავისთავად ცხადია ჩვენთვის სახელმძღვანელო ვერ იქნება როგორც ქართული ასე უკრაინული ოფიციალური პოლიტიკის განსაზღვრისათვის. ვადები ვისურვებდით ალბათ მეც და თქვენც რომ ამ ბადებზე გქონდეს ძალიან კაფეო პასუხი. მე მაინც გავბედავდა. ეხლა უნდა მეთქო, კაცი არ მინახავს ბადაზე რამის თქმა. გავბედავდა. ხო, გავბედავდა ვიტყვი, რომ ალბათ 2022-2023-ში ჩვენ უფრო მეტი კონკრეტიკის მოლოდინში უნდა ვიყოთ. სხვა საკითხი არის იქამდე ჩვენ ესე თქვა ჩვენი უსაფრთხოების წინაპირობები რაზე უნდა გავამყაროთ. ეს სხვა თემა არის აბსოლუტურად, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის გარკვეული განცდა, გარკვეული მოლოდინები, რომ 2023-ში ეს მოლოდინები კონკრეტულ გადაწყვეტილებაში უნდა აისახოს. მე სხვა კითხვა მინდა დავსვა. ეს გადაწყვეტილება რა იქნება, რა სახის იქნება და რა შინაარსის? მე მკაფიოდ ვარ იმ პოზიციისა, რომ დღესდღეობით უკვე საუბარი ინდივიდუალური წევრობის გეგმაზე არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და ვადაგასული საკითხი. მაპის მექანიზმი ნატოს დოკუმენტებში დაფიქსირდა 1999 წელს. შესაბამისად, მაშინდელი კონფიგურაცია უსაფრთხოების ევროპაში და ის, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, როგორც ევროპაში, ასევე რეგიონში, არის აბსოლუტურად განსხვავებული. აქედან გამომდინარე გზა, რომელიც საქართველომ გაამლო ნატოსთან ურთიერთობაში, თანამშრომლობისას, ფიქრობ უკვე მოიცავს საკუთარ ისტორიაში მაპის არაერთ ელემენტს. ფიქრობ, რომ თბილისი ამხრივ უნდა იყოს გაცილებით უფრო მკაფიო
რომ კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა გადიოდეს ნატოში პირდაპირ წევრობაზე და შესაბამისად რაიმე შუალედური მექანიზმების აპრობირება, როგორიც არის მაფია ამ შემთხვევაში უკვე არ პასუხობს დროის მოთხოვნას და არ პასუხობს იმ რეალიებს, რაც რეგიონში უსაფრთხოების არსებული ვითარებიდან გამომდინარეობს. თუმცა, რაც კი მოგვისინჯავს ჟურნალისტებს ნატოს წარმომადგენლებთან, მაპის ფაზა არავის ამოურიცხავს, ანუ ამის თქმა მინდა და ასე არის ჯერჯერობით, ასეთი არის ხედვა ალიანსის ყოველ შემთხვევაში, ასე ვიცით ოფიციალურად. და დავუბრუნდები ჩემს შეკითხვას, რომ მთელი წილი და ულუფა, მოდით ასე ვიტყვით, საყვედურის განწყობის ალიანსისკენ და საქართველო თქვენი აზრით ინფორმაშია, მოკლედ რომ ვთქვა, რომ შეიძლება მაგალითად დღესვე დაადგეს უკვე ბოლო მოკლე მანძილს სწრაფად გასავლელს ნატოსკენ. იცით, გააჩნია ჩვენ რა პრინციპებს ვარჩევთ ამა თუ იმ ურთიერთობების აგებისას. თუ ჩვენ ურთიერთობები გვინდა დავაფუძნოთ მხოლოდ ფასეულობებს და ღირებულებებს და რა თქმა უნდა ნატო მათ შორის, როგორც ნატოს მესვეურები გვეუბნებიან, არის ფასეულობებზე დაფუძნებული ორგანიზაცია, ეს არის ერთი მოცემულობა. აქედან გამომდინარე, ალბათ საქართველოს ნატოს ურთიერთობებისა და პარტნიორობის მხრივ კიდევ ჩვენ გარკვეული საკმაოდ ეს ვთქვათ ხანგრძლივი გზა გვაქვს გასავლელი, მანამ სანამ იდეალური დაახლოება მოხდება ფასეულობებში, ეს ერთი. მაგრამ თუ ჩვენ საუბრობთ მეორე მოცემულობაზე, საიდგენაც მკვეთრად გადაიხარა მსოფლიო და თანამედროვე გლობალური პოლიტიკა, ეს არის ინტერესთა თანხვედრა. მაშინ რა თქმა უნდა ეს გზა უფრო ბევრად უფრო დამოკლებული არის. აი მაშინ ჩვენ ასე უნდა დავსვათ კითხვა ჩვენი ნატოელი პარტნიორების მიმართ. რა გვამოძრაებს ჩვენ ამ შემთხვევაში? იდეალები თუ ინტერესები? თუ ჩვენ გვამოძრაებს მხოლოდ იდეალები, რომელთა ადგილი სამწუხაროდ თანამედროვე გლობალურ პოლიტიკაში უფრო და უფრო ნაკლები რჩება, და მეორე სულ თუ ჩვენ გვამოძრაებს ინტერესები და ინტერესთა თანხვედრა, მაშინ რა თქმა უნდა ეს უფრო პრაგმატული და უფრო ადეკვატური გადაწყვეტილებებისკენ გვიბიძგებს. ვიმეორებ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხლა თქვენ მაპის საკითხს მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ. მე მეჩვენება, რომ მაპის აღნიშვნა ეს უფრო ნატოს მხრიდან ხშირად ეს თქვათ ერთგვარი მიზეზი არის და მობოდიშება, თუ რატო ერიდება ნატო ამა თუ იმ საკითხზე, ესე ვთქვათ, მკვეთრი და მკაფიო გადაწყვეტილების მიღებას. მე ფიქრობ, რომ ასეთ მიზეს, ასეთ მომიზეზებას, ასეთ მობოდიშებას უკვე საფუძველი გამოეცალა. და თუ ჩვენ საუბრობთ ინტერესთა თანხვედრაზე, რომელიც რეგიონში დასავლური ინტერესების თითქოს და შესუსტებაში გამოიხატება, აი ნატო საქართველოს ღერძის გავლება და მის კონკრეტულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში გატარება ამ ღერძის აღდგენას, მის გამყარებასა და გამტკიცებას ემსახურება. აქედან გამომდინარე, აი ეს ინტერესთა თანხვედრა, მე ფიქრობ, უნდა იყოს მთავარი სარჩული, მთავარი საფუძველი, რამაც რაც შეიძლება უსწრაფესად უნდა მიგვიყვანოს ჩვენ იმ სასურველი გადაწყვეტილების მიღებამდე. ინტერესებს უსვამთ ხაზს. მეძიდაი ამ ფრაზამ მიიქცია ჩემი ყურადღება, როცა კითხვა დავსვი, ჩვენ ქართველებმა მაინც ვიცით, რომ ევროატლანტიკური ერთობისკენ მიმავალ გზაზე თავი არ დაგვიზოგავს. და ამ ხრივ ჩვენს პარტნიორებთან პირნათელი ვართო. დიახ. მართლა ასე თulis, რომ თავი რა დაგვიზოგავს, მე ამ ნაწილში არ გულისხმობ და აბსოლუტურად გავიზიარებ თქვენ სამ განწყობას სამშვიდობო მისიებში და საერთაშორისო მისიებში საქართველოს მონაწილეობას, რაც ეხება. მაგრამ სხვა მხრივ, მეორე ნაწილს, სადაც საქართველო მსხვერპლი გაიყო, თითოეული სიცოცხლე უძვირფასესი ამ ქვეყნისთვის, ჯარისკაცის. მაგრამ სხვა მხრივ გულისხმობ დემოკრატიის განვითარებას და იდეალიზმი რაღაცნაირად სამწუხაროდ თქვით, მაგრამ დიახ, სწორედაც იდეალიზმს რაც შეეხება და დემოკრატიისკენ სვლას და ამის რწმენას, მართლაც თვლით, რომ თავი არ დაგვიზოგავს? მე საერთოდ ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ რაც შეიძლება იშვიათად ვისაუბრებდი სამშვიდობო მისიებში ჩვენი ჯარისკაცების, ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალების მხრიდან გაღებულ მსხვერპლზე მიზეზთა გამო. მე ფიქრობ, რომ რაც უფრო ხშირად საუბრობ ჩვენ ამ თემაზე თითქოს და იცით, როგორ არის უფრო ვაკნინებთ ამ გაღებული მსხვერპლისადმი პატივს, ჩემი აზრით, ამ ფიქრობ, რომ ეს იცით, როგორ არის, ეს უნდა იყოს ძალიან, ესე ვთქვათ, სწორ დროს, სწორ გარემოებებში და სწორი სიხშირით აღსანიშნავი საკითხი. ძალიან ხშირად ამაზე საუბარი, ფიქრობ, იცით, გარკვეულწილად ესე ვთქვათ
აკნინებს ყველაფერთან ერთად ვთქვათ იმ პროცესს, რომელიც ქვეყანამ სხვა მიმართულებებით გაიარა და თითქოს და ეს ვთქვათ ერთის ჩანაცვლება ხდება მეორე, ფიქრობ ეს არასწორი, არასწორი და მსხვერპლით ხდება ჩანაცვლება. არასწორი, არასწორი, არასწორი განტოლება არის და არასწორი ალგორითმი არის. ხლა რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, რაც ქვეყანას თქვენ აღნიშნეთ, არ მეფიქრე გატოლება ახლა ამ წუთას და განტოლების შეკეთება. ალგორითმი, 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 მოდით ასეთი სიტყვა გამოვიყენოთ, განტოლებას ახლა მანდა მაინც ვთქვათ გატოლებაში ნუ გავიყვანთ ალგორითმი ესე ჩავთვალოთ. რაც შეეხება სხვა საკითხებს, აბსოლუტურად ვაცნობიერებ, რომ ქვეყანა ბევრი გამოწვევის წინაშე დგას, მაგრამ მოდით ერთ რამეზე შევთანხმდეთ. თანამედროვე სამყაროში ყველაფერი შეფარდებითი არის და ყველაფერი შედარებითი არის. აი სწორედ ამ შეფარდობითობიდან გამომდინარე, ფიქრობ, რომ მთელი რიგი საკითხები, რასაც ჩვენი მხრიდან ასევე აღნიშნავს იმსახურებს, ეს არის პოლიტიკური რეფორმირების სისტემა, საკითხები, ეს არის ინსტიტუციური განვითარების სისტემები, ეს არის რეგიონში ქვეყნის გამორჩეულობა, როგორც შედარებით, ხა მე შედარებითობაზე საუბრობ, როგორც აი თავისუფალი სამეწარმეო კუნძული, ოაზისი, ასევე ისევე როგორც პოლიტიკური თავისუფლებების კუთხით, მე ფიქრობ, რომ ამ ხრივ ეს საკითხები არანაკლებ აღნიშნავს იმსახურებენ და როდესაც ჩვენ გადავდივართ აღმოსავლეთ ევროპაში, სადაც ესე ვთქვათ, არაერთი ქვეყანა სარგებლობს რა ფორმალური სტატუსით ნატოს წევრობისა, არაერთ პრობლემას აწყდება, რომელიც პრაქტიკულად იდენტური არის ჩვენ პრობლემატიკასთან, შესაბამისად გვიჩნდება კითხვა, რატომ არ უნდა იყოს დამსახურებული ქართული კეისი აღნიშნისა, იგივე სტატუსით, იგივე დატვირთვით და იგივე შინაარსით, რა შინაარსით და დღეს სარგებლობს აღმოსავლეთ. გაქვს პასუხი ამაზე? პასუხი მაქვს ამ კითხვაზე, ყოველ შემთხვევაში ფიქრობ, რომ მაქვს და ალბათ ეს პასუხი მთლად კეთილხმოვანი პასუხი არ არის. და არ გსურთ საუბარი? იცით როგორ არის, ვიმეორებ, აი თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობები, ეს არის ესე ვთქვათ ძლიერ სახელმწიფოთა შორის შეთანხმების მიღწევის ესე ვთქვათ ერთგვარი მცდელობა და ამ შეთანხმებიდან გამომდინარე საერთაშორისო ურთიერთობების აწყობის იერარქიის ჩამოყალიბების ესე ვთქვათ შედეგობმიზეზ შედეგობრივი კავშირი. ჩვენ ახლა როდესაც ნატოს სისტემაზე ვსაუბრობდით, დღეს ძალიან ხშირად გაისმის შეკითხვა, რას წარმოადგენს ნატო დღეს, როგორი არის თანამედროვე მსოფლიოში მისი ამოცანები და რა არის თვითონ შიგნით, ნატოს შიგნით, მის სახელმწიფოთა შემოშავების პროცესში ახლა სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები. ეს კითხვა, იცით ახლა ჩვენ მეცილად ღევანდელი ინტერვიუ დაუთმეთ ნატოს საქართველოს ურთიერთობებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ნატოს საქართველოს ურთიერთობების განვითარება დიდწილად განპირობებული იქნება თვითონ ნატოს შიგნით გარკვეული საკითხების, სტრუქტურული საკითხების ირგვლივ, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპის ცალკეულ ქვეყნებს შორის, ესე ვთქვათ, კონსენსუსის ან საერთო, ესე ვთქვათ, ნიშნულის გამოძებნის წარმატებულობით. ეს არის საკითხები ჩინეთთან მიმართებაში, ეს არის საკითხები რუსეთთან ახალი თამაშის წესების შემუშავებისა და სხვადასხვა. აი იმის და მიხედვით ალბათ, თუ როგორ დაალაგდება ეს საკითხები, რა ვექტორი მიეცემა ამ მიმართულებებს, აი შეიძლება ჩვენ ამ დინამიკის და მიხედვით უფრო მეტი საშუალება და მეტი საფუძველი გქონდეს ვიმჟელოთ ჩვენ ბევრად ახლოს ავართ ნატოსთან თუ იმაზე შორს ვართ ვიდრე ეს წარმოგვიდგენია. ანუ ვიქტორ, ერთი ზარიც არის, რადგან ახლა რეკავს თქვენთან იქნება ალბათ სათქმელი მსმენელს, დილა მშვიდობის გისმენთ. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონო, ახლა მე ჩატარდება სამიტი, გავიქეთ იქ რო გვიჭერენ ხარდაჭერას, აღიარებენ ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, მაგრამ შეგვიტებიან დახმარებას, მაგრამ საკი ამის შემიშეკე თუცა, აი მაგათ ვქოთ, უკრაინსა ჩვენ ტერიტორიული პრობლემები გვაქვს. ამერიკა მზად არის, ანუ ამერიკაში რომელ ნატოს წევრი ქვეყანა მზად არის, რომ ვქოთ საომარ ვითარებაში დაუჭიროს ხარი ამ ქვეყნებს. თუ მხოლოდ აფხოლოდ შემოიფარგლებიან ისინი იარაღის მისოდებით და მაგალითად აჩვენეთ, ხო ჯარითაც არ გამოიჩება ევროპა, ნატო, ყველაზე ძლიერი ჯარი როგორც გავიგე, ყავს მაგალითად პოლონეთს, აგერ თურქეთს, მაგრამ ეს ქვეყნები სხვის იმაში სახორცე მასალად არ გახდება და იქნებ მხოლოდ და მხოლოდ ამერიკას უნდა ეს უკრაინა და საქართველო გახდეს სახორცე მასალა, აი რუსეთთან წინამდებარე ბრძოლაში სხვა მეომარი ხალხი არ არის რუსეთში. კარგი. ასე თუ იომებს ვინ მე ჩვენს მაგივრად, თუ ჩვენ ვომობთ ხოლმე და ხოლმე. კარგი, მადლობა დიდი შეკითხვისთვის, თუ შემოგვეყნებით. ჩვენ არავითარ შემთხვევაში ჩვენი მიზანი არ შეიძლება და საღი ადამიანის და საღი ხელისუფლების და საღი საზოგადოების მიზანი არ შეიძლება იყოს, რომ საკუთარი ქვეყანა აქციოს ბრძოლის ველად ორდით ბანაკშორის დაპირისპირებაში, ეს არის გამორიცხული. ჩვენ საუბრობთ მხოლოდ იმ მექანიზმებზე, რომლებიც აგრესიის გაღვივებას, უკვე მიმდინარე აგრესიის გაღვივების
თქვა დამატებით შემაკავებელ ფუნქციას შეასრულებს. აი აქედან გამომდინარე არის ჩვენი ამოცანა და მიზანი, რომ გავერთიანდეთ ან კოლექტიურ უსაფრთხოების სისტემაში, ან მოვძებნოთ ჩვენი უსაფრთხოების გაღრმავების სხვა მექანიზმები. ასეთი მექანიზმებიც არის. არ არის ნატო ერთად, მოგეხსენებათ, ნატო არ არის ერთადერთი მექანიზმი. ნატოს მიღმა არის სხვადასხვა აპრობირებული მექანიზმები და მე ფიქრობ, რომ ქართული დიპლომატიის და ქართული პოლიტიკური ხელმძღვანელობის ამოცანა მათ შორის ამ გზების მოსინჯვაშიც უნდა გამოიხატებოდეს. რომელს გულისხმობთ ერთმანეთს? არის, იცით, სხვადასხვა საკითხები, რომლებიც რეგიონალურ განვითარებას, რეგიონალურ კოლექტიურ უსაფრთხოების სისტემებს უკავშირდება, ან ორმხრივი თავდაცვის შეთანხმებებს უკავშირდება. ყოველ შემთხვევაში, რამდენად ვეძებთ ჩვენ გზებს დღეს, რომ ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირესთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან გადავიყვანოთ ეს ურთიერთობა სულ სხვა სიბრძეში, გადავიყვანოთ მეტ ორმხრივობაში, გავაჯეროთ ის გარკვეული, ესე ვთქვათ, ორმხრივი შეთანხმებით და ხელშეკრულებით, ეს ერთი საკითხი. და მეორე, ორმხრივ ხელშეკრულებებზე როცა ლაპარაკობთ, იმავე ნატოს წევრებს გულისხმობთ? იცით, დღეს დღევანდელ მსოფლიოში მოიძებნება რამდენიმე მაგალითი, როდესაც იგივე ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეს რამდენიმე საკვანძო მისთვის საკვანძო ქვეყანასთან გააჩნია, ასეთ საკვანძო რეგიონში გააჩნია ასეთი ორმხრივი შეთანხმებები. ამის მაგალითები არსებობს და მე ფიქრობ, რომ ეს არის მოსასინჯი. მე არ ვამბობ იმას, რომ ეს შეიძლება იყოს წარმატებული მცდელობა, მაგრამ აი ნატოსთან ჩვენი დაახლოების პროცესის ფონზე მე ფიქრობ, სხვადასხვა ვარიანტები ასევე იმსახურების განხილვას. და შემდეგი საკითხი, შავი ზღვა და შავ ზღვასთან დაკავშირებული გაცილებით უფრო დიდი რეგიონი. აი ესე მაგალითად განსაკუთრებით საყურადღებო არის სხვადასხვა რეგიონალური გაერთიანებები, რომლებიც ასევე მრავალმხრივობას მოიცავს უსაფრთხოების სისტემების განსავითარებლად. ასეთი არის ეგრეთ წოდებული კვადი, ოთხმხრივი უსაფრთხოების დიალოგი, რომელიც გაერთიანებს ამერიკის შეერთებულ შტატებს, იაპონიას, სამხრეთ კორეას და ინდოეთს თუ ავსტრალიას. აი ასეთი ანალოგების მოსინჯვა შავი ზღვის მაგალითზე, მაშინ როდესაც ნატოს უჭირს გადაწყვეტილების მიღება აღმოსავლეთით გაფართოებისა, და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ შეიძლება იყოს ერთი მეორის შემნაცვლებელი, შეიძლება იყოს პარალელურ რეჟიმში სხვადასხვა ვარიანტების მოსინჯვა და მოძებნა. მესმის ხო, რაღაც მსგავსი იდეა თავად ნატოს აქვს, როგორც მე ვხვდები, საქართველოსა და უკრაინის მიმართ. ამაზე ვილაპარაკებთ გადაცემის შემდგომ ნაწილში. უკვე ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, მადლობა ვიქტორ. მადლობა. ვიქტორ ყიფიანი, ანალიტიკური ორგანიზაციის GeoCase-ის თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი.